ინდუსტრიულ ქალაქში კულტურული ცხოვრების პირველი ნაბიჯები მუნიციპალური თეატრით დაიწყო, რომელიც დღემდე შემოქმედებითი ცხოვრების განუყოფელი და ერთ-ერთი უმთავრესი ნაწილია. ასე იყო 2021 წელსაც, რომელიც განსხვავებულია ინოვაციური მიდგომებით და თეატრის არატრადიციული ნაბიჯებით. სწორედ ამ წელს პირველად ჩვენს ქალაქსა და პირველად საქართველოში ახალი სასცენო სივრცე მოეწყო. სივრცე, რომელშიც თეატრის გულისცემა ყველაზე კარგად იგრძნობა. მივიწყებული დერეფნები, ჩამონგრეული კედლები და მიწისქვეშა გვირაბები. აქ თეატრის მტვერს სულ სხვანაირი სუნი აქვს. სწორედ ამ სივრცეში თეატრის დასმა სამხატვრო ხელმძღვანელთან ერთად შიშველი ხელებით შექმნა ადგილი, სადაც ახალი ისტორიის წერა დაიწყო. თითოეულ კედელსა და კუთხეს დღეს მათი შრომის კვალი ატყვია. ჩვენ პანდემიამ მოგვცა იმის საშუალება, რომ აქტიურად როცა მაყურებელი ვერ მოდიოდა თეატრში და მსახიობების ესეთი ჯგუფური შეკრება არ შეიძლებოდა, ჩვენ დავიწყეთ ჩვენი შენობის გასუფთავება და მოხდა წლების წინ მიტოვებული სარდაფის გასუფთავება აბსოლუტურად და აი ამ სარდაფში დაიდგა ფიქრობ ერთ-ერთი ესეთ განსხვავებული და საინტერესო სპექტაკლი მიმძიმს ამაზე საუბარი. საწყენია მხოლოდ იმისგან, ვისაც პარკს ცენ. ყველაფერი მომიტანეს. ყველაფერი მომიტანეს. მოძრავი სპექტაკლი. ასეთია იდეა, რომელიც მსახიობებმა და სამხატვრო ხელმძღვანელმა მაყურებლებს შესთავაზეს. მიუხედავად პანდემიისა, თეატრი გაჩერებას არ აპირებს. დრო ცოტაა, მიზნები კი ბევრი, ამიტომ დასის შემართებით ელოდება ახალ 2022 წელს. მომიტანე, მიდი! აი ესეთი რომ რაღაცა დავგეგმეთ და ვერ გავაკეთეთ, პრინციპში არ მქონია ეგ სურათი, პირიქით რაც არ მქონდა დაგეგმილი, იმის გაკეთება მოვახერხებ, მაგრამ აი მომავალში თუ ჩვენი ეს უნიკალური შენობა, მართლა ვიმეორებ, უნიკალური შენობა, ალბათ ბევრი ქალაქი ინატრებდა ასეთ არაჩვეულებრივ შენობას, ალბათ ამას დაჭირდება ძალიან დიდი ყურადღება და მიხედვა და გალამაზება. პოზიტივისა და დადებითი ენერგიების უკიდეგანო სივრცე. ეს დრამთერაპია. 50-მდე რუსთაველი ნიჭიერი ახალგაზრდისგან შემდგარი Art Live სტუდიო 2021 წლის რუსთავის მუსიკალურ ისტორიას შეემატა. ინსტრუმენტზე ყოველი დარტყმა კი მსმენელს აჩვენებს, რომ სამყარო იმაზე ლამაზია, ვიდრე ჩვენ ამას ვხედავთ. 2021 წელი Art Life-ისთვის იყო ოცნებების ასრულების წელიწადი. ამ დროს მთელი შემოქმედებითი გუნდი გაიცნო საქართველოს სრულიად ფართო აუდიტორიამ და რაც ყველაზე მთავარია, ამ სტუდიის მიზნები, მეგობრობა და სიყვარული და ზრუნვა აბსოლუტურად მათი შემართება ყველა ადამიანის გულამდე მივიდა. ეს იყო საოცარი და მადლობა ამისთვის თითოეულ იმ ადამიანს, ვინც ამ ბავშვების ცნობადობაში თავისი მცირეოდენი წვლილი მაინც შეიტანა. რუსთაველ მუსიკოსებს ცნობადობა და შეგრძნება, რომ ყველაფერი გამოვა 2021 წელმა მოუტანა. მათ შეძლეს და ქვეყანას დაანახეს, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს და მიზნების მიღწევა ყოველთვის შესაძლებელია. მჯერა თითოეული იმ ადამიანის, ვინ ჩვენ გვიცნობს, რომ ბავშვების გვერდში დადგება და მათი ოცნებების ასრულებისთვის გააკეთებს ყველაფერს და ბავშვებს ჯადოსნურ ახალ წელს აჩუქებენ. Art Live სტუდიოს მუსიკოსებს, რომლებმაც ქალაქს ამ სფეროში ახალი ხედვები შესთავაზეს, დიდი გეგმები აქვთ. სურთ, რომ ახალი სცენები დაიბრუნონ და პოზიტიური ენერგიებით სავსე დრამთერაპია პირველ რიგში რუსთავსა და შემდეგ ქვეყანას შეაყვარონ.
სტუდია Art Life პროექტ ნიჭიერის ფინალში მოხვდა. ჩვენი ნომერია 09030300. ზარების განხორციელება შეგიძლიათ ულიმიტოდ ნებისმიერი რაოდენობით ნებისმიერი ქსელიდან. თქვენი ერთი ზარიც კი ბავშვების ოცნებების ასრულებას ემსახურება. მოკილოცავთ სუხველას ახალი წლის დილა. ქალაქის კულტურული ცხოვრება წარმოუდგენელია ახალგაზრდა მუსიკოსთა ანსამბლის თუთარჩელას გარეშე. ჯგუფი იმ ახალგაზრდებს აერთიანებს, რომელთა სამყაროც მუსიკის გარშემო ტრიალებს. თუთარჩელა ქმნის მელოდიებს, რომლებიც დიდი ხანია ქალაქის საზღვრებს გასცდა და ახალ 2022 წელსაც ასე გაგრძელებას აპირებენ. თვალსაზრისით თუთარჩელასთვის 2021 წელი იყო ძალიან შერეული, დასაწყისში იყო ძალიან რთული, რადგან რეპეტიციები ვერ მიდიოდა პანდემიის გამო ინტენსიურ რეჟიმში, მაგრამ სექტემბრიდან მოყოლებული გუნდი უკვე ნელ-ნელა ფორმაში დგება, იკრიბავს ძალებს, ვაგროვებთ ახალ რეპერტუარს, ვემზადებით ახალი შენობისათვის. 2021 წელს პანდემიამ თუთარჩელას სარეპეტიციო კარიც დახურა და რა არის მუსიკა თუ არა ექსპერიმენტები და საკუთარი თავის ძიება. პანდემიის დროს თუთარჩელამ შექმნა მელოდიები, რომლებიც ქალაქის ისტორიაში სამუდამოდ დარჩება. პირველ რიგში ხარისხი უნდა ავამაღლოთ სიმღერის, ვისურვებდი რომ იყოს ბევრი კონცერტები, რა თქმა უნდა, მუსიკოს შემოქმედისთვის ყველაზე მთავარია რომ კონდეს შესაძლებლობა რომ ხშირად იმღეროს, კონცერტებზე გამოვიდეს, ღონისძიებებზე. მიზნები და მოლოდინები დიდი აქვთ. 2022 წელს ბევრ შრომასა და კიდევ უფრო დიდი სცენების დაპყრობას აპირებენ. კულტურის სფეროდან რუსთაველები დამდეგ შობა ახალ წელს გილოცავენ. პირველ რიგში ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი და რუსთაველები ზოგადად. იმიტომ რომ ვთვლი რომ განსაკუთრებული ქალაქია, სადაც განსაკუთრებულად შეუძლიათ სიყვარული, მეგობრობა, დათმობა, მოთმინება, რა ვიცი. და რუსთაველებს უსურვებ ყველაფერს იმას, რაც ჭირდება ქალაქს და ვფიქრობ, რომ ეხლა იდეალური შესაძლებლობა აქვს ქალაქს ამისი. მე მინდა აი რუსთაველები იყვნენ ჯანმრთელად და ადამიანებმა, რომელიც უნიჭიერესი ხალხი ცხოვრობს რუსთავში, ყველას მიეცეს საშუალება, რომ თავის რეალიზაცია მოახდინოს. აი ამას უსურვებ ყველაზე უფრო. მოგილოცავთ შობა ახალ წელს და გისურვებთ, რომ ცხოვრებაში რაც გაბედნიერებთ, ზუსტად ეს გააკეთოთ. დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, ვიზრუნოთ ერთმანეთზე.